ცეში აშვებულს ხედავ გავასებს და ცარიელ დამიწაოთ არი წვიმაში გრძნობებს შემოგთავაზებს ელი გამშრალი და ნალოთარი როდესაც ჩემში იღვიწებს მირზა ცაზე მზიარის არცისე თბილი და როგორც ტყვია მცდარი მიზანს ისე უბრალოდ ნატრულობ თბილის და სულ ერთია ვიძენ თუ კარგავ ქარმა ფანჯარას ტოტი მოარტყა შეღამებისას მოუკვდები ალბათ თეთრ ყვავებს მერე სულს გამოვატან და სულ ერთია კარგავ თუ ვიძენ ო სულ ერთია ჭერიც და ფუძეც განსაზღვრულია ღამეთა სიგრძე და ვინც კი შეძლო გარბისან უძლებს რა მოხდა მერე წვები თუ დგები რაც სანახავი არ იყო ნახე და სულ ერთია გამილი წლებით შემეცვალა თუ მეცვლება სახე ო სულ ერთია ზოგავ თუ ხარჯავ უყურებ ლექსში უსაზღვრო ნისლებს მიჭირავს ხელში პლანეტის მაჯა და მეშინია ასე თუ ისე რომ ჩემზე მეთხანს გაუძლებს თიხა გავყვები ბილიქს არა და ჰოთი შეშლი სიღრმი ჩემ სადღაც სიხარ მიტოვებული წვიმებით ლოთი უკდაუყოფ ისევ სუ ყველას ასალში დენთი და მიწა იწყებენ შიშინს რომ ხელმეორედ დაკარგონ ბავშვში პირველ ყოფილი პოეტის შიში არ დაუტოვებ ჩემს მოჭრილ სასოს მისტიურ გზაზე წამყოლს და მიმყოლს მე მხოლოდ თიხი სიმყარე მახსოვს და იგივია რაც ადრე იყო ბედნიერებო დაგეცებ წინ წინ ბედნიერებო წახვედი რა შორს თუ პოეტი ხარ სიცოცხლე გიმძიმს აუ მღრეველი წყვდია დის საშო მე მიტოვებულ წვიმებს მიუტირი თავკარგო უნდა ბაოშვის ხალისი რომ გაფრენილი ხიდან ჩიტივით ვიყო პოეტი და საკმარისი რომ გაფრენილი ხიდან ჩიტივით ვიყო პოეტი და საკმარისი წავიდეთ თოთარი.